გამარჯობათ, მე ვარ თუთქაჯის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლიათ როგორ ამოვიღოთ ვიდეოდან მუსიკა და როგორ დავყოთ მუსიკები რამოდენიმე ნაწილებად. ეს მუსიკის დაყოფა მიდევს ინტერნეტის, ანუ ონლაინ რეჟიმში და ეს ხდება Sony Vegas-ითაც და ვიდეოს ამოღება არის კიდევ ვიდეოს ამოღების ვიდეოდან მუსიკის ამოღების სხვადასხვა პროგრამები, მაგრამ ისე თვითონ ბოლომდე არ იღებს, სადღაც ორ წუთზე მეტ მუსიკას არ იღებს. ეხლა გასწავლით როგორ გავაკეთოთ ის. ანუ ჩავაგდეთ Sony Vegas-ში ვიდეოს, დავაჭერთ მარჯვენა კნოპკას groups clear და წავშლით შემდეგ ზემოთა ვიდეოს დავაწევთ და დავაწერთ delete. აი როგორც ხედავთ მარტო მუსიკა არის. ეხლა რაც გვინდა ვთქვათ, აი აქედან მინდა რომ დავიწყო და აი აქამდე მოვნიშნავ, დავაჭერთ delete, სად წაიშლა აქედან ვთქვათ აქამდე. შემდეგ მოვნიშნავთ ვიდეო, შევალთ file, ეს ვიდეო ეს მუსიკა აუცილებლად უნდა მოვნიშნოთ აი ესე, მოვტოვებთ ადგილს, დავარქმევთ სახელს. დავალადებით open ჩავტოთ. აი როგორც ხედავთ ამოიღო. ამით ვიდეო გაკვეთილი დასრულდა, თუ რაიმე შეკითხვა გექნებათ, შეგიძლიათ შემოგტანდეთ საიტზე და დატოვოთ კომენტარის სახით.